ნაციონალურ მოძრაობას გაზპრომთან გაფორმებულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. საკითხთან დაკავშირებით პარლამენტის ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ საკანონმდებლო ორგანოს დღეს მიმართა. ფრაქციაში მიაჩნიათ, რომ გაზპრომთან მოლაპარაკებების პროცესში აგრეთვე ხელშეკრულების შინაარსში ბევრი კითხვის ნიშნები რჩება, რაც 11 წევრიანი საგამოძიებო კომისიის მიერ უნდა იქნას შესწავლილი. ნაციონალურ მოძრაობის მოთხოვნას არ იზიარებენ მართველ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობა საგამოძიებო კომისიის შექმნის საჭიროებას ვერ ხედავს. დღეს ჩვენ დავარეგისტრირეთ განცხადება, რომელშიაც ვასაბუთებთ გაზპრომსა და საქართველოს მხარეს შორის გაფორმებული ხელშეკრულების შესასწავლად დროებითი საპარლამენტო კომისიის შექმნას. ჩვენ ამოვწურეთ ყველა კანონიერი გზა. ვერ მივიღეთ გასაიდუმლოებული ინფორმაცია. არ მოდის მთავრობის წარმომადგენელი და არ ცდილობს აგვიხსნას, თუ რატომ მიიღეს ანტისახელმწიფოებრივი ქვეყნისათვის პოლიტიკურად, ეკონომიკურად და ფინანსურად დამაზიანებელი ხელშეკრულება. ამიტომ ჩვენ გამოვიყენებთ არსებულ წესებს, კანონს და მოვითხოვთ საგამოძიებო კომისიის შექმნას, რათა შესწავლილი იქნას ყველა დეტალი, ყველა მოტივი, რატომ იყო ეს ხელშეკრულება გაფორმებული. საგამოძიებო კომისია იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს დანაშაულის ნიშნები. ამ შემთხვევაში დანაშაულის ნიშნები გამოკვეთილი არ არის. შესაბამისად, როცა ამ საკითხის განხილვა დადგება, რა თქმა უნდა ამას დაიწუნებენ ამის გამო. მაშინ უნდა განმარტონ, რასთან გვაქვს საქმე, რა დანაშაულთან არის საქმე, რა ვერ გამოიძია პროკურატურამ და რაში უნდა ჩაერიოს პარლამენტი. ბუნება როგორ არის, ციტან გასაგამოძიებო კომისია იმ შემთხვევაში იქნება, როდესაც საზოგადოებას აკითხვის ნიშანი საგამოძიებო უწყობებთან, თქვა ვიღაცა რაღაცას ვერ აკეთებს ისე როგორც უნდა გააკეთოს. ამ შემთხვევაში არ საზოგადოებრივი დაკვეთა არის, არ დანაშაულის ნიშნები არსებობს. შესაბამისად რა უნდა, რაზე უნდა შეიქმნას ეს კომისია?